მოგესალმებით, იმედი მაქვს თქვენ უკვე ადევნებთ თვალს ჩემ არხს. დღეს შემოგერთდებით ახალი დავალებით, ასე რომ გისურვებთ წარმატებებს. დავალება ნომერი 23. მობინგი კოლექტივის ან კლასის მტრული დამოკიდებულება ერთი ადამიანის მიმართ. ტექსტი რადგან დიდია, აღარ წავიკითხავ, უბრალოდ გავაკეთებ დასკვნას. მასწავლებლის რჩევა, რომ მოსწავლე თვითონ დროთა განმავლობაში დაარეგულირებს თავის სასკოლო ცხოვრებას, მცდარია. მან უნდა გაატაროს შემდეგი ღონისძიებები. სათითაოდ უნდა გაესაუბროს თითოეულ მოსწავლეს და გაარკვიოს, რა იწვევს მათ აგრესიას ახალი მოსწავლის მიმართ. შემდეგ დაგეგმოს ჯგუფში და წყვილში აქტივობები, რათა მოსწავლეებმა თითო-თითოდ და ჯგუფურად დაინახონ ახალი მოსწავლის ღირსებები და იგრძნონ მისი საჭიროება მათ გვერდით. კარგი იქნება, თუ მასწავლებელი მოიტანს შესაფერის სტატიას, კინოს ან სპექტაკლს, რომელშიც განხილული წამოწეული იქნება მსგავსი თემა და დაანახავს იმ პრობლემებს, რომელიც აქვთ წარმოდგენილ ღონისძიებაში მთავარ გმირს. შემდეგ მოაწყობს დისკუსიას და ეტაპობრივად ბავშვები მივლენ იმ დასკვნამდე, რომ მათი დამოკიდებულება ახალი თანაკლასელის მიმართ მცდარია. ესეთი გადადგმული ნაბიჯები მოსწავლეებს დაეხმარება დაათბონ ურთიერთობები თანაკლასელთან. ბუნებრივია, ეს უცებ არ მოხდება, მაგრამ მოხდება თანდათანობით სიტუაციის დარეგულირება.